Street art-ი იგივე ქუჩის ხელოვნება. Თანამედროვე ვიზუალური ხელოვნების ერთ-ერთი მიმდინარეობაა, რომლის გამორჩეული თვისება მკვეთრად გამოხატული ურბანული სტილია. Street art-ს უამრავი მიმდინარეობა აქვს, თუმცა მისი ერთ-ერთი ძირითადი ნაწილი გრაფიტია. Საქართველოში რამდენიმე წელია, რაც გრაფიტის ხატვა აქტიურად დაიწყეს, თუმცა ის არც თუ ისე ახალი ხელოვნების დარგია. Graffiti-ის ერთ-ერთი პირველი ნიმუში 40-იანი წლების მიწურულს ამერიკის შეერთებულ შტატებში გამოჩნდა. Ის კედელზე კაწრით ან რაიმე სახის საღებავით სრულდებოდა. Graffiti-ს დაინტერესებული ადამიანების მთავარი მიზანი ხელოვნების საზოგადოებაში გამოტანა იყო. 60-იან წლებში ფილადელფია street art-ის პირველ ცენტრად იქცა. Მოგვიანებით კი 70-იანებში ხელოვნების ამ დარგის ცენტრი ნიუ-იორკი გახდა. Თუმცა ნაწილი მეცნიერების მტკიცებით street art-ის ფესვები კიდევ უფრო ადრე იღებს სათავეს. Mati Azritis uxsovari droidan modis. Rogorc metsnierebi amtkitseben grafitis nashteps Egiptesa da Saberdznetshi miakulies da isini araert saukunes itulis. Grafitis tseris printsipi martivia. Tekstis shinaarsi mokle da advilad gasagebi unda ikos. Tavari asoebis khatovnat virtuozulat da rats mtavaria individualurat dakhatoa. Kuchis khelovnebashi qvela detali mnishnolovania. Chrdili pheri ნებისმიერ ხაზში იდეა დევს და ისე უბრალოდ არკეთდება. ხელოვანი ქმნის საკუთარ სტილს და ლოგოტიპს, რომელიც შემდეგ ქალაქის ლანდშაფტს უერთდება. Თავიდან იყო რაღაც პოლიტიკური სოციალური მესეჯები დღემდე არის შემორჩენილი ეგრე რომ იყენებენ თქვა პოლიტიკური და სოციალური თემების გამოსახატავად ან მესეჯების გადმოსაცემად. ძირითადად დღევანდელი გრაფიტის სახეობები სხვადასხვა მიმართულებით არის, ანუ შეიძლება იყოს უბრალოდ ნაჯღაბნები, წარწერები, ნახატები, ფრესკები სიტყვაზე, აი ძალიან ბევრი მიმართულება აქვს კონკრეტულად გრაფიტს. Არის მარკერებით კეთდება, პულვიზატორებით, საღებავით, ჩვეულებრივ საღებავით, მაგრამ ყველაზე გავრცელებული მაინც პულვიზატორები არის, რასაც დღევანდელი მხატვრები და ეგრეთ წოდებული რაიტერები იყენებენ. Ну, граффити რო დახატო, ალბათ ცოტა მხატვრობის ნიჭი უნდა კონდეს, ფანტაზიაც უნდა კონდეს, რაღაც მესეჯები უნდა კონდეს. Ანუ თვით გამოხატვის საშუალება ერთ-ერთი граффити, თუნდაც ეგეთი მხატვრობა და აი რაღაც თუ გინდა შენი სოციალური მესეჯები, ანუ რაღაცნაირი თვით გამოხატვის საშუალებად გამოიყენო, შეგიძლია. Უბრალოდ უნდა შეგიძლიოს ცოტა ხატვა. Დაახლოებით 6 წელია პირველად იყო რაღაც ჩვეულებრივ კონკურსში მომიწია ძალიან შემთხვევით მონაწილეობის მიღება და ნუ მანამდეც ძალიან მიყვარდა ეგ მიმდინარეობა მხატვრობაში და მაგის მერე გადავწყვიტე რომ გამეკეთებინა პატარ-პატარა ნახატები შეძლების დაგვარად რა ნუ მაშინ სტუდენტი ვიყავი პოლიზატორებისთვის საკმაოდ ახალ გჭირდება იმისთვის რომ რაღაც დიდი ნახატები გააკეთო, ასე რომ ძვირი ჯდება, ძვირი არის ეს ამონება ისე და ცოტა. ძალიან ცოტა ხანია რაც საქართველოში ნორმალური პოლიზატორები შემოვიდა, ანუ მოთხოვნილების და გამო კარგი პოლიზატორები შემოიტანეს და ძალიან ბევრგან შეგხვდება თქო სხვათა შორის გადასასვლელებში ძირითადად თქო რაღაც კედლებზე, მაგრამ ძირითადად მაინც უწოდ საღამოებით გვიან ხატვა, იმიტომ რომ აქაც და ბევრ ქვეყანაში ცხული გნობა და ისე ითვლება რომ შეიძლება დაჯარინდე კიდევაც თავისუფლად ამ საქმიანობის გამო. ევროპის ბევრ ქვეყანაში და ბევრ ქალაქებში ნახავ როგორც ჩვეულებრივ არტი და ხელოვნება, ეგრე არის გამოყენებული, არის კორპუსები მოხატული, არის თქო მატარების ვაგონები, ძალიან ბევრი ადგილებია სადაც უბრალოდ მიდიხარ და ქსიამონი სამის ნახვა. არის სპეციალური კედლები და უბნები გამოყოფილი ამ გრაფიტისთვის, სადაც შეგიძლია თავისუფლად მიხვიდე და ხატო რაც გინდა ის. მე ეგეთ დაადგილები თბილისში არ გვაქვს. იმიტომ რომ ანუ გიწევს აი ისეთ ეგეთ ნაგავსაყრელებზე მოსვლა, ძალიან მიტოვებულ შენობებთან მისვლა. Ну, რაღაც დახატო. ყოფილა ესეთი შემთხვევები, რომ თქვაც, რომ ხატავდით თუნდაც პატრულს რო ჩაულია, ვირასაკეთებ, თუ არა მაგარია და მიდიმდი გააგრძელე. ან ზოგადად გააჩნია ხა ალბათ ადგილებს, თქვა ოპერას თუ მიახატავენ ეგეთ სოციალურ შენობებს, რა თქმა უნდა, ეგეთ ვანდალიზმია.
არც უნდა გააკეთო ეგეთი რაღაც, მაგრამ ესეთი ადგილები, სადაც ჭირდება რომ გაალამაზო, წესთა შობული უნდა იყოს. Street art-ში მნიშვნელოვანია არ მიითვისო ტერიტორია და არ დახატო მარტო შენთვის. Pirikit ხელოვანმა უნდა ჩაითრიოს მაყურებელი და მას ნებისმიერი თემა განსხვავებული თვალით დაანახოს.